გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ძალიან? გიორგი კატორაშვილი ექსპერიმენტალურიდან. საიდან ხარ გიორგი? თბილისიდან. რა უნდა შეასრულოთ დღეს? სახალისო შოუ უნდა დავდგა ქიმიური ცოტა საშიში. ეს არის რეაქცია, შუქნიშანი. შენ ჭღლების დროს არის ყვითელი, ძალიან თუ შევანჭრევთ, გადადის წვანე. ზეოცნება ხმეთ ხარ? მოცნება ვიყო ნამდვილი ქიმიკოსი და შევქნა ახალი რაიმე, რაც ჯერ აქამდე ქიმიკოსებს არ შეუქმნია. ჰეი. გამარჯობა. გამარჯობა. რა კარგი ბიჭია. რა ქვია? გიორგი კატორაშვილი. ვარ ქიმიკოსი, სახალისო მეცნიერება მიზიდავს და თქვენ გაჩვენებთ სახალისო მეცნიერების როგორ შეიძლება შევქნათ შოუ. ძალიან საინტერესოა. აბა, დაიწყე. ერთი დამხმარე დამჭირდება ჟურის წევრებიდან, ვინ იქნება ყველაზე გამბედავი? ბახუტა. მოდი ბახუტა მოვიდეს ჩვენთან. იმედი არ დამწავ. პირველი ჩვენიც დაიქნება საკმაოდ საშიში. ხელთასმანები ჩაიცვი. გაუკეთოთ სათვალეს. გიხდება. რეზერვუარში არის თხევადი აზოტი და ვათავსებ კასრში. შენ რატო არ გიკეთია? ეგ არ ჩაყოფს. მან შეიძლება უნდა ჩაყოფ ხელი. რა ლამაზია. უხო არ გეშინია? აი აქ არის მოთავსებული ცხელი წყალი და მინდა რომ ერთიანად მოათავსო აი ამ კასში შენ. როგორც არ შეგეშინდეს და ჩასხმის დროს დაიწიო ორი ნაბიჯით უკან. ცხელია წყალი, ფრთხილად იყავი. და რაო? ერთიანად უნდა ჩაასხა. ჩაპირქოვო და უკან დაიწიო. ყლაშ ეგრე. მე დაგიწვის სამამდე და მესამეზე ჩაასხა. მზად ხარ? ერთი წამი მე მესამეზე ვასრამ თუ მესამის მერე ვასრამ? ანუ ჩავასხა და გავიქცე? სამი ნაბიჯით შეყოფა მეტი არ გიჟდა. 1 2 3 რასი ლამაზია! შოკი! აუ, რა მაგარია! მეგონი ბახუტა დავკარგე. ბახუტა გაქრა! სამარი ბახუტა! ჰაპო ბახუტა! ტერა! ბრავო! ბახუტა დაგვიბრუნდა! დაბრუნდა! ბახუ! აუ, რა ლამაზი იყო მართლა ეს აფეთქება. აუ, ძალამაზი და ვერ მოვასწარე რომ გადამეღო. გამოგიგზავნით პირველადი 1000 კამერამ გადაიღო. ეხლა რა ხდება შემდეგ ცდაში? თვითონაც თუ საცვალე გაიკეთა, ესე იგი რაღაცაშია საშიში საკუთრება. კოლბებში ჩვენ ჭიქებიდან უნდა მოვათავსოთ აი ეს ხსნარები, ანუ ერთდროულად უნდა ჩავასხათ ორივე. და სამი ნაბიჯით ვიწევთ უკან. დავიწყოთ. შენ ალბათ გისხი ალუბლის წვენი და მე ნახე რა მისხი. შენ ფორთოხლის წვენი გისხია ბახუ. მოდი გავცვალოთ. აი თუ ესე ძალიან გეწინა. ჰა. ალუბლის იყოს შენთან. რა მოიგონოს ბახუ და ეს და ფერებზე კამარა. ფორთოხალი ალუბალი. აი ესე დაიჭირე. უკან კალებს ხელები. მოდი გავხნევე ცოტა. არი ნერვიულობა. ერთი წამი. 1 2 3. ჩასხი. რა მაგარია! რა მაგარია!
ხათაშორის ამ ყველაფერში მონაწილეობა ძალიან სასიამოვნო და საინტერესოა. ეხლა ხო? რავი, შეშინებული კი ჩახარ. შემდეგი დავალება როგორია? შემდეგი ცოტა ხმაურიანია. აი ხმაურიანია. უკვე აღარ მეშინია შენი. კეთილი ქიმიკოსი ხარ. და ვისაც ხმის ეშინია, მინდა ვთხოვო რომ ყურებზე ხელი დაიდოს. აი სტეფანეს ეშინია. მე ვარ ფობიკი. გად მოვიტანოთ მესამე ექსპერიმენტთან. აბა დავიდოთ წინ. და იცით რა გითხარით, როდის ავიფაროთ ყურებზე, მეც არ მიყვარს ხმაური და გაგავრცელებთ აუცილებლად. ჯერ არა, უბრალოდ ბოთჩი ვათავსებთ ხევა და აზოც, რომელიც არის გაყინული -196 გრადუსზე. აუფ. თამამად ჩააწყე, ჯერ არაფერი არ მოხდება. მოვემზადოთ? კი, მზადვარ. ეხა აფეთქდებით. მე აი ამას უნდა დავაფარო თავსახური და ზევიდან ვათავსე პინპოგის ბურთებს. დაფარების შემდეგ 20 წამში ის გასკდება და ექნება საკმაოდ დიდი ხმა. და აი ამ დროს ყურები დავიცოთ. უკვე ბახუტა მინდა რომ შეიძლება არ გამექცეს ოღონდ. არა, 40 ეგ შეგიძლია 40. აი აქ ვიდგები. ის როგორ შეშინებულია. ბახუტა მოერიდა. ყოველი შემთხვევაში. აუ როგორ არ მინდა ეს ხმა. ვიწყებ ერთი. აუ. 2. სამი. აუ რა მაგარი. აუ რა მაგარია. დედა, ეს რა სიგიჟეა? ძალიან მწარი. რა მაგარია ქიმია, ვანო. რა გესალმა თავის დროს. რა გამოგვიდოდი სცენაზე, აქ კი არ ეკდებოდი. შენ შეგიძლია დაუბრუნდე შენს ადგილს და წაიღო ბურთებიც. აუ ძალიან კარგი იყო, არა? სუპერ სანახაობა იყო. თავიდან დავესწრებოდი დიდი სიამოვნებით ამ ყველაფერს. გიორგი, ბავშვები მთხოვენ ბურთებს და შეიძლება შიშველი შეიძლება შეულებრიოთ. ძალიან კარგი იყო, ძალიან სახალისო. ძალიან შემეცნებითი, რაც თავარია. ძალიან მაგარია, ძალიან. ძალიან ვისიამოვნე და რაც თავარია. შენ თვითონ ხარ ძალიან საინტერესო აი ამ საქმეებში. აუ, ძალიან კაი. ბრავო გიორგი, ნამდვილად სიტყვები ზედმეტია. ეს იყო სუპერ შოუ. შენ ხარ ჩვენი მომავალი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხედით. ეს იყო მართლაც განუმეორებელი არაჩვეულებრივი შოუ. ძალიან ბედნიერი ვარ, დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა, ძალიან სასიამოვნო იყო შენთან ერთად ლაბორატორიაში გატარებული დრო. და ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე შემოქმედებითად უდგები შენ საქმეს. ვიღაცა შეიძლება ქიმია მოეჩვენოს მოსაწყენ საქმეს, მაგრამ გურმე არ არის მოსაწყენ. დიდი მადლობა. მართლა ძალიან სახალისოა. მეც გადავყრებო. შეგიძლიათ? აა, გადავყარეთ. აბა! მოდი სენიდან უთხრათ ყველამ ერთად ამ ძალიან საინტერესო დოქტორ გიორგის ჩვენი აზრი. მოკლედ, რას ვამბობთ ნეტა? გადასული ხარ? კი! Beautiful. კი! მადლობა და კარგად ჯანდებოდეთ. ნახვამდი.
ნიჭიერის კიდევ ერთი კასტინგი დასრულდა. და არ დაგავიწყდეთ პარასკევს 22 საათზე უყუროთ მეგა შოუს ჩვენ ვარსკვლავებივან.